რო გავაგზავნოთ სადაც გავჩერდით, ჩემი რჩევა იქნება, რომ საკუთარ თავს დააძალოთ, რაიმე აქტივობა გააკეთოს. შეიძლება ვარჯიში არ დაიწყოთ პირდაპირ. დაიწყეთ კარდიოთი, დაიწყეთ სიარულით, სეირნობით, ცურვით და ნელ-ნელა მოხვდებით, რომ ენერგია მოდის. სინამდვილეში არც ჩემთვის არ არის დილის სადგომა მარტივი. თუ ვთქვათ, გგონიათ, რომ ენერგია არ გეყოფათ ვარჯიშისთვის, დილით სამსახურამდე ადექით, კი, შეიძლება 7-ზე, 8-ზე ან ზოგ შემთხვევაში 6-ზეც მოგიწიო სადგომა. მაგრამ ზაფხული მოდის და უფრო მარტივია დამიჯერე. ადექი 2 საათით ადრე, შენთან ახლო მიმდებარე პარკში გადი, სამი წრე დაატყე, დაიბრუნდი სახლში, თბილი წყალი გადაუვლე და წადი სამსახურში. ეს გააკეთე ორი კვირით და ენერგიის მოზღვევებას იგრძნობ. იმიტომ რომ ორგანიზმი არ იწყებს პირდაპირ სტრესით. სამსახურში მეჩქარება, ასე შემდეგ და ასე შემდეგით. თუ ეს არ გამოგვდის, სამსახურის მერე, როგორი გვიანიც არ უნდა იყოს, ცურვაზე წადი. კუნთების მობრუნებაში დაგეხმარება და მე ხვდები, რომ თურმე საერთოდ არ იყო შენი კუნთები დაძაბული და არ ყოფილა დაღლილი, უბრალოდ გონებრივად ხარ დაღლილი.